ჩატარდა პირველი ეროვნული კონკურსი საგუნდო მუსიკისა და ამბავშებმა მიიღეს გრან-პრი, დაჯილდოვდნენ. თუ რაიმე ჯილდო არსებობს, ყველაფერი მიღებული აქვს ამ ანსამბლს, ამ არაჩვეულებრივ ბავშვებს და დღეს ქალაქის თვითმმართველობა და საკრებულო აჯილდოვებს ამ ბავშვებს. დღეს ადგილობრივ თვითმმართველობაში ვასპინძლეთ, არის ესეთი ანსამბლი ნაინაი, რომელიც გრან-პრი მოიპოვა ერთ-ერთ ესე იგი ეროვნულ ფესტივალზე და ძალიან კარგი ბავშვები არიან, რომელიც არიან ძალიან მონდომებული და ზოგადად ქართულ ხალხურ კულტურას ძალიან დიდ პატივს სცემენ და არიან ერთ-ერთი გამორჩეული და ამიტომაც გვინდოდა, რომ ეს განსაკუთრებით აღვნიშნოთ და მათთვის მიგველოთ.